მოლოდინია ქვეყანაში 4 ოქტომბერთან დაკავშირებით. ოპოზიციის ერთი ნაწილი მშვიდობიანი რევოლუციისთვის ემზადება, მეორე ნაწილი კი არჩევნების გზით ქართული ოცნების დამარცხებას გეგმავს. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ 4 ოქტომბრის საპროტესტო აქცია ქართველი ხალხის გამარჯვების და ქართული ოცნების დამთავრების დღე იქნება. კენჭისყრის დასრულების შემდეგ აქციაზე გასვლას არ გამორიცხავს ლელო ძლიერი საქართველო. გახარიას პარტიაში კი აცხადებენ, რომ მათთვის ყოველგვარი რადიკალური პროცესი მიუღებელია. 4 ოქტომბრის საპროტესტო აქციის შესახებ მოლოდინები გადაჭარბებული მიაჩნიათ გირჩში. არანაირ დაძაბულობას, არანაირ უკანონობას არავინ არ აპირებს. იქ იქნება ძალიან ბევრი ადამიანი, რომელი ბევრი ადამიანიც ძალიან ბევრი გულანთებული პატრიოტი მოქალაქე ჩვენი ქვეყნის, რომელთა რაოდენობაც განსაზღვრავს სწორედ იმ მოლოდინებს, რომელ მოლოდინებზეც ჩვენ საუბრობთ. გადაწყვეტილების მიმღები არის ქართველი ხალხი და არა რომელიმე პოლიტიკოსი. ასევე გეგმებზე შეიძლება ისაუბროს ადამიანმა, რომელიც არის ამ ყველაფრის ორგანიზატორი. ნაციონალური მოძრაობა საკმაოდ მრავლად იქნება წარმოდგენილი კონკრეტულ უმნიშვნელოვანეს აქციაზე, რომელიც გაიმართება 4 ოქტომბერს. ნებისმიერი ანონსი რადიკალური ქმედებების, ნებისმიერი რევოლუციური სცენარის გააქტიურება და ამაზე საუბარი, ეს არის უდიდესი მავნებლობა და ძალიან დიდი უპასუხისმგებლობა იმ პოლიტიკოსების მხრიდან, რომლებიც ქმნიან მოსახლეობაში იმ მოლოდინს, რომ ამ დღეს რაიმე შეიცვლება რევოლუციური ან რაიმე რადიკალური სცენარით. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ოცნების პოზიციების გაძლიერება, რომელიც საბოლოოდ მხოლოდ და მხოლოდ ისევ და ისევ რუსეთის ოკუპანტი რუსეთის წისქვილზე ასხავს წყალს. ყველაფერზე არიან წამსვლელები, ოღონდ ძალაუფლების რაღაც მისწყალი მიიღონ. ყველაფერზე. წავლენ სისხლზე, წავლენ ძალადობაზე, წავლენ გრევაზე და ჩვენ ეს ვნახეთ. 4 ოქტომბერს დაანონსეს დამხობა, ანუ ძალადობა. გუშინ იყო თუ არ ვცდები ევროკომისიის პრესპიკერის განცხადება, რაც იყო აბსოლუტური კატასტროფა, რაც ჩვენ მოვისმინეთ. რომ ის სოლიდარობას, ეს პრესპიკერი სოლიდარობას უცხადებს ლევან ხაბეიშვილის ორგანიზებულ 4 ოქტომბრის დამხობის ღონისძიებას. 4 ოქტომბერს თუ კი იქნება რაიმე ძალადობა, ერთი ქვაც თუ ვინმე გაისვრის პოლიციის მიმართულებით. აღარ ვსაუბრობ მოლოტოვის კოქტეილებზე და რაღაცებზე. ერთი ფაქტიც თუ იქნება ძალადობის, ამ ძალადობაზე პასუხისმგებლობა გაზიარებული აქვს გუშინდელი განცხადებით ევროკომისიას მისი პრესპიკერის სახით.